მათი ცხოვრება ყოველთვის ჯორების საბაბი. ხშირად შურის საგანი და გარჩევის თემა ხდება. ისინი ცნობილები და შეყვარებულები არიან. მათ პირად ურთიერთობებზე ასობით ადამიანი ლაპარაკობს. ჩვენ გადავწყვიტეთ სიყვარულის დღეს სელებრიტი წყვილების ისტორიები მათგანვე მოგვესმინა. ცნობილი ფოტოგრაფის და მოდელის ისტორია დიდი ხნის წინ დაიწყო, თუმცა მარიტა ჯანაშია და ლაშა ღუღუნიშვილი ურთიერთობას კარგა ხანი მალავდნენ. შარშან როდესაც Music Box-ის სიუჟეტს მათ შეაკეთებდა, წყვილმა ყველაფერი იუარა. მე არ ვთვლი საჭიროს, რომ რაღაცას იწყებ ეს პირად ურთიერთობას და რას არის მარტო შენი ხო და შენ თუნდა გაერკვიო ჯერ ყველაფერში, არ ვთვლი საჭიროდ იმას, რომ უკვე დედას, მამას და ყველას საერთოდ, იმიტომ რომ შენ თუნდა გაერკვიო ურთიერთობაში, რაც გაქვს მაგალითად მეორე ადამიანთან. დაფიშირებაც არ არის კარგი, იმიტომ რომ შენ სიცი თბილისი როგორია, მეორე დღეს ყველა დაიწყებ და თუ ერთად არიან იმასთან, რატო გაიარა მაშინ, რატო გადაკოცნა ის გოგო და აი ან მამა ჩემი ჩამოსული იყო საფრანგეთთან, აი 4 წელი არ ყოს ნანახი და მკითხა რომ როდიდან ხარ და შეყვარებულები და პასუხს ვერ გავს, ვერ გავის პასუხი, იმიტომ აი კონკრეტული თარიღი რო აი მაგალითად კაც რაღაც 12 ნოემბრიდან ვარ თეთაც და იმის მერე ესე მოვდივარ და არ არის. ისა გადაიზარდა ამ ფოტოგრაფი და მოდელის მეგობრობიდან ისა თურთიერთობაში რომ საერთოდ ვერც აი თარიღსაც კი ვერ დაადგენ, აი ამ წლიდან. წელწადზე მეტი, ან წელწადზე მეტი არის. ან სტარაცა სამ დიდი ბოდიში გოგოებო, მაგრამ ყველა გოგოს ვფიქრობდი, მაგრამ არ მგონია რომ აი ეს ამაზე გამგები შეყარებული არის, იმიტომ რომ ყველაფერს მიგებს აბსურდოდ, რაც არ უნდა ვთქვი. ანუ ძალიან მხიარულია, აგით დაიწყოთ, თბილია ძალიან. მომთხოვნი ძალი კი. მე ოჯახელაშობა. მე ოჯახიც არის. შანსი აი რო არცალია, არ არსებობს, მაგალითად ხო შეიძლება მესიჯი მოგწერას ადამიანს. აუ, ეხა ვერ გწერ, არ გწელ, არცალია, თქვა ერთ საათში მოგწერა, არა. ლაშა მოკვდე თუ რა გჭირს, რატო არ მწერ და იმ ბოლოს რო ინერვიულებ და მოკვდები, აგიწევს და აუ, არ მეცალა მწერდი. ეგრე, ეხა კაჩერები მესიჯები მაქვს შენახული. როგორი ანგელოზი ვარ, არ ვიცი. ხვდები ამოდის. ზარმაცი ვარ ცოტა, მე მაგას საყოდროს ხო. და კიდე ძალიან ბევრი ძილი მიყვარს და არასდროს არ მყოფნის გამოსაძნებელი დრო და მაგაზეც უნდა ჩხუბება, რომ ანუ აი სიზარმაცის თუ შეშვება, კარგი. აი როგორ შეიძლება სამწუხაროდ შეშვება. არანაკლები ჭორების თემა ლაშას ძმა, ასევე ცნობილი ფოტოგრაფი ირაკლი ღუღუნიშვილი და არანაკლებ ცნობილი მოდელი ნატუკა გაგუნაშვილი გახდნენ. ყველაფერი დაიწყო 13 მაისს. შენ დაბადების დღეზე. ანუ იტო ახსოვს რომ სიტი კლუბში მქონდა დაბადების დღე და იქ გადავიხადე და ირაკლი და ლაშა იღებდნენ იმ საღამოს კარაოკე პარტი იყო და ნუ პირველად მაშინ გავიცანი და უბრალოდ დავმეგობრდით მერე ხა მერე ბანკეტი გადაიღეს მერე უფრო დავახოლდი და ნუ მერე მეც რო მოდელი გავხდი გვიწევდა ერთად ყოფნა რაღაც ხონისძიებებზე სადაც ნუ მეც უნდა ყოფილიყავი და წავიდა სინგაპურში სამი თვე იქ იყო დაველოდე ჩამოვიდა რაღაც სინგაპურში სიწყნარე არც ეც არ გიყვარს და მარტო სულ გიყვარს ბევრი ხალხი სადაც არის მუსიკა ხმამაღლას ბევრი სასმელი ძალიან განსხვავებულები ვართ ერთმანეთისგან და ხშირად გვაქვს ხოლმე რაღაც კამათები და კონფლიქტები ნებისმიერ თემაზე იმიტომ რომ ნებისმიერ თემაზე გვაქვს განსხვავებული აზრი მაგრამ რასაც კომპრომისამდე მივდივართ ხოლმე თავდაჯერებული არის ძალიან ეტაპობრივად რაღაც სიმღერები მოგწონს და უსმენთ. ხო, ერთი და იგივე სიმღერა მოგწონს. ტელეფონში ორივეს დაახლოებით ერთი და იგივე სიმღერები გქონდა. დაახლოებით კი მე მგონი ხა ერთი და იგივე გქონდა და ორივეს მანქანაში ერთი და იგივე სიმღერებია ჩართული. მანიკა ასათიანის და ბექა წივწივაძის ქორწილი ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ ამბადად შეიძლება ჩავთვალოთ. სპორტსმენი და მოდელი უკვე პირველ შვილს ელოდებიან. პირველად ჩემს ჩვენებაზე გავიცანი, სპეციალურად იყო მოსული გასაცნობა. მინდოდა რომ გამეცნო. მოხდა ისე რომ საერთო მეგობარი ყავდა და თხოვე მას. სად იყო ჩვენება? აკვაპარკში. აკვაპარკში ხომ ჩვენება და
იქ მოხდა ჩვენი შეხვედრა და იქ გავიცანი მან. თავიდანვე რო გითხრათ რომ ეს როგორც ორი ადამიანის გოგოს და ბიჭის ურთიერთობა იყო, ისე არ დაწყებულა, ანუ ორივეს ახლა გრძნობა არ ჰქონდა, არც ამას ჰქონდა ჯერ გრძნობა და მეც ახლა თავიდანვე რაღაცა ისე ვიყავი. ერთ-ორ თვეში უკვე მეც გრძნობა გამიჩნდა, ანუ მისგანაც გრძნობდი ამ ყველაფერს და 7 თვე გაგრძელდა ან ჩვენი შეყვარებულობის პერიოდი და აქ ჰქონდა კონტაქტი და იმიტომ იყავს კრუიზის ტურება ხოლმე, რაღაც ძალიან ბედნიერი დღე იყო ჩემთვის. ხო, 14 ბერბალს ჰქონდა ნიშნობა. ეხა 7 თვე არ არის ცოტა დრო, თან მართლა ძალიან დიდ დროს ვატარებდით, ძირთადად პრინციპში ოჯახებში ვიყავით, იმიტომ რომ ახლა სპორტსმენია, მაინც გვიან და ღამის კლუბები და მსგავსი რაღაცეები, უბრალოდ ცუდად წადგება მის კარიერას და ვერ იდებოდით, თუმცა გამონაკლისებიც ხოლმე თქვა უნდა და ბეკას ერთი თამაშიც კი არ გამიცდენია მართლა და ერთადერთ თამაშზე ვერ მივდიოდი და ვინატრე რომ რამე მოხდეს და გადაიდეს თქო და შოკი ჩაქრო. გაფჭდა ის ტაბლო. აი ერთ საათში მივედი და მერე დაიწყო თამაში. გოგო ყოველთვის ყურადღების ცენტრშია. ბიჭის შესახებ ფართო საზოგადოებამ ბევრი არაფერი იცის, თუმცა ერთმანეთი უკვე დიდი ხანია უყვართ. ნუკი კოშკელიშვილმა რჩეული Music Box გააცნო. სხვადასხვის ნუკის და ოთოს შორის ფიზიკური მსგავსებაც აღმოვაჩინეთ. ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ დაბადებიდან და იჯერებთ არ ამას, ხო, ანუ ჩვენი მშობლები მეგობრობდნენ და მე უცხო დავიკარგეთ და რაღაცა პერიოდის მერე ერთმანეთი აღმოვაჩინეთ Facebook-ში. უბრალოდ ოთომ თურმე იცოდა რომ მე ვარ, მე ის მე ვარ და მე არ ვიცოდი რომ ოთო ის ოთოა. და ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ნუ ქერა ბიჭები მომწონს და ვი როგორი სიმპათიური ბიჭი არის თქო, თან მომწერა ნუკი როგორ ხარ და კარგად არ შეიძლება რომ თქვა და უცბა დედაჩემი შემოძა და ესო ის ოთო არის ოთო კარო იყო და უბრალოდ მე ოთოს ვარიგებდი ჩემ დაკალზე, ხო იცი? და კარგი ბიჭია მეთქე, ახლა არიქა, ბედი გაგვეხსნა ჩემ დაკალზე, ახლა გავასაქმევ თქო. დენად მეგობრები ვიყავით, რომ არ წარმომედგინა რომ შეიძლება და რაღაცა ყოფილიყო ჩვენ შორის. ნუკის უნდა ვკითხოთ უბრალოდ. რატომ მე? იმიტომ რომ ყველაზე კარგია. ხარ სპორტსმენი? სპორტსმენი? ვიყავი. ვიყავი. მე ყველაზე არასპორტული ადამიანი ვარ დედამიწიზე. რატო არ ხარ სპორტული ადამიანი გეხერხება? რამე ხერხები ხარ? ამბობენ რომ ყველაფერი. ეგ ამბობენ. რა ესე ძალიან აქტიურად ვარჯიშობ და მე ვსვეუბრ. რა ვთო ხარ ასე მე მომწონდებიანი მამაკაცები და ვარჯიშობს რა. რა აქვს საერთო და რა არა? სიმღერა გვაქვს, დავიწყეთ ერიკა ბადუს რა ერქვა მაგას სიმღერას. ერიკა ბადუს. თუ იუთუ რაღაცა ეგეთი. ხო, რაღაცა ეგეთი. ერთი ეგ სიმღერა იყო. ფილმი გვაქვს რამე ჩვენი? ფილმი მეორე მაგა. ჩვენი. არა, ისეთი ერთი ორივე ჩვენი გვაქვს. სერიალებსაც რო უყურებთ ერთად? რა სერიალებს? ეს რუსულ სერიალებს უყურებთ, ხო? რაღაც არაკა. მაგას არ ჩაგვისვამენ. სერიალებს. არანაირი ფეხბურთი. არაფერი, ხდება ეს სერიალებს უყურებთ? ჯონაუთ, აი მაგაზე კარგი რა უნდა იყოს. დაქალი მეგობარი, შეყვარებული ყველაფერი არის ჩემთვის. თუ პირველად რაც ბექამ გაიგო ჩემს შესახებ, ის რომ დედაჩემს და მამაჩემს ერქვა კახა და ხათურა და გააგნებულმა დამირეკა, რომ ჩემ დედმამასაც კახა და ხათურა ქვია და მე არ მიჯერებდი, მეგონა რომ მატყუებდა. რაზე ეჭვიანობენ? სწორასაც ემონო რო არის როდის დაურეკონ, შეიძლება ღამის 3-საც დაურეკონ და აი ამ კლუბში მაგარი ფაქტია და მიდი გადაიღი, ანუ ექსკლუზი ამანა შემთხვევას არის საერთოდ გრაფიკი როგორი აქვს და ხანდახან რო იცი რო на мой цалос амадам сачи осе проверицлис ек ცოტა арасати ამონა მაგრამ სხვა არაფერი ანუ ფიქსირებული შეხება ну არ ვარ ეჭვიანები იყო ეს ეჭვიანობის პერიოდის თავიდან თუნდაც ერთობა დაიწყებოდა სანამ ერთმანეთს გარდავიცი მაგრამ ეს ეჭვიანობა სასურველია ჩემთვის თუმცა დიდი ხანია და მე თვითონ ერთობა კიმაზე ეჭვიანობა ადამიანებს შორის მაშინ ეჭვიანობაც ნაკრებია საზღვარგარეთ რაც ერთობათ ერთგულა ვისიც ევროპის ჩემპიონატზე და კი, რა თქმა უნდა, გვეთრებოდა ერთმანეთს და კონტაქტზე გავდიოდით ასე. თბილისშიც რო ვიყოთ, ხა რა ვიცით, რა ორივე გარეთ ვართ გასულს, უხმიანებთ, რომ აი სათხარ რამე ხარ გჭირდება, ყურადღებას არ ვაკლებს. უფრო ბექა არ ვაკლებს. არა, უყურადღებო არ ვარ, მაგრამ კაცები ხო ყოფილა მომენტი, რომ უცბად ისე გავსულარ სახლიდან, რომ ელემენტარულად რაღაცის მოწესრიგება ვერ მომისწრია ჩემ პირადო თახში და აი რომ ისულარ, აი
ძალიან საყვარლად დავაგებული და მხედრია და ვიცი რომ ბექამ გააკეთა ძალიან სიამოვნებს ეს ყველაფერი. არა, ეს აღონ ისე არა რომ ეს ყოველდღე და რაღაც ეს შეიძლება 10 შეხება ხო, მაგრამ ძალიან კაი. ყოფილა შემთხვევა, როცა ეოთო ისე იდგა ჩემს გვერდით, როგორც არავინ არ მდგარა. აი, მეგობარია პირველ რიგში, რამაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ითამაშა იმაში, რომ ძალიან მიყვარს. არც მაქვს მიზეზი იმის, რომ ვიყავი ჩვენ. აი, ასეთ პატიოსანი ვარ, ახალი ზარიც ხედით. როგორ სიურპრიზებს უკეთებენ ერთმანეთს? ეს მეჩხუბა ხოლმე, როცა რაღაც საჩუქარს მეკეთებს და მე ამ ყოველთვის ამბობ, ერთხელ თქვით ერთ ინტერვიუში ვახსენე რა. და აა, გადავაკეთე. ძალიან ბევრს სიურპრიზს მიმზადებს ხოლმე. ყველა დღეს ასწაულზე არ გამორჩენია არც ერთი, თქვა, ხო შეიძლება დაგავიწყდეს, რომ ვი დღეს რა ვალენტინობა რაღაცა, არათურს არ დავიწყებიას. აი საერთოდ არც არ დავიწყებია. და შემაშინაც კი ძალიან ყურადღებიანი იყო, ერთ არ ვიყავით. მიკეთებს სიურპრიზებს, ბევრ სიურპრიზს მიკეთებს. აი ბანკში მომშავე დავიწყე, ძალიან გაუხარდა. ეგ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი სიურპრიზი იყო ჩემთვის. ყოველდღიური სიურპრიზებიც არის ხოლმე, რა დღესასწაულებზე, თუნდაც არ ინტერესებს, ანუ მარტო მე არ შეგვნი ხოლმე, თვითონაც ჯუკნი. ყოველზე ისეთი სიურპრიზი, რაც დამახსოვრდა და ყოველთვის მე მახსოვრდა და ყოველთვის ყველაზე ისეთი იქნება, იყო ის, რომ უკრაინაში როცა მე ფინალდი კონკურსზე, ბილეთი აიღო და წამოვყო. აი გაიხსენ. ეს იყო ალბათ დასაწყისი იმის, რომ უკვე სერიოზულად მოყოლილიყავით ერთად და ამიტომ ის იქნება ალბათ ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი. მარტო ხო არ გაუშვებია. ანუ მაშინ ისეთ პერიოდი იყო, რომ ანუ არ ვამბობდით ერთად ვიყავით, მაგრამ ურთიერთობა უკვე ისე ინკონდიციანტე იყო მისული, რომ კი, ანუ არც არაფერი არ გვაკლდენ იქამდე, რომ ერთად ყოფილიყავით. ყველა გოგო ვინც კონკურსზე იყო, მეკითხებოდა, რომ ეს ბიჭი ვინ არის შენთან ერთად, რომ ჩამოვიდა და რაღაც ერთად ძალიან რომ მოწონდა და რომ ჭორავდნენ ჩემთან ერთად, რომ დღეს მე მგონი შემომხედა და რაღაც ეს მეუბნებოდა და მე მართლა ანუ არ ვიცი. შეგერებდი ხან ატკოსთან ერთად პირველად ვიყავი ეგეთი მაშინ თან უკრაინაში ხო წარმოგიდგენია და სულ ვიმალებოდი. შეყვარებულების დროს რა თქმა უნდა სიურპრიზები იყო, ნუ ბექასგან უფრო ხშირად, მაგრამ მეც მიყვარს სიურპრიზები. სადღემდე ეს მოდის და იმედი მაქვს რომ მთელი ცხოვრება ესე ვიქნებით. გამოვყოფთ ჩემ დაბადების დღეზე ბექა არ იმყოფებოდა თბილისში, ისრაელში იყო თავისი პროფესიით წასული კალათბურთი და მე საათამდე არ მომილოცა დაბადების დღე და მე რა თქმა უნდა გამწარებული რატო არ მილოცავს. შემდეგ მისმა მეგობრებმა სახლთან ძალიან დიდი შეფუთვით ესე ვთქვათ, უამრავი საჩუქარი თავის ძმარდებით და ყველაფრით და ნუ ბექას განეწერა ისრაელიდან. დაბადების დღე რომ ქონდა შარშემ ესეთი მოყევი მინიშ. და შენ მე გაგიკეთე სიურპრიზი და მე რატო მოყვე? 6 დეკემბერია ჩემ დაბადების არის 6 დეკემბერს და ესეთი სიურპრიზი მიკეთებს თურმე, როგორც მე გახთა ცნობილი რა, მეუბნება რომ მე და შენ უნდა წავიდეთ მარტო და დავიდეთ, დავსხდეთ ეს კონკრეტულ ადგილს. და ვახშმოთ. და ხო, ვიახშმოთ. მე მეუბნება მანიკა არ მინდა მარტო წამოსვლა, ვიცი რა არ მიყვარს, მარტო დავიდეთ მე და შენ და რაღაც თურამეს ჩუქნე აქვემაჩქვე ხალხში არ მაჩუქო. ანუ არ იყვარს ასეთი რაღაცები. აუდი კიდევ მოშეზე დავწექი დავიძინე რა. ნამას უკვე თავის სიურპრიზი მაგრამ ჩაეშალა რა ეს ისა რა. ნუ ბოლოს ერთი 10 კაცი მეხოცებოდა სახში რომ წადი, წადი, წადი. წავიდი და დავხვდი ჯემის ადმოკაცო იქ. მე მეგობრები რა ყველა საწოლები და 10 კაცი თავის მეუღლეებს და მაგრამ ჩაუშალეს და ორი დღის წინ აბსოლუტურად არ არის ჩვენ თუ ვალენტინობა საჭირო, ოთო ისედაც მანებიურებს საჩუქრებით. აი ესეთი ბუმაჩუქა. მე სულეჭი მქონდა რომ ბუს მეძახიან, იმიტომ რომ სათვალები მიკეთია და ამანაც დამიმკვიცა. ბოლოს რა არის საჭირო იდეალური ურთიერთობისთვის? ერთადერთი რაც უნდა იყოს, უნდა დაგკვნენ ერთმანეთს და უნდა იყვნენ ბედნიერები და დანარჩენი უკვე ყველაფერი თვითონ მოვა. ანუ არ უნდა იყოს, არ უნდა იჭხობა, არ რაღაც უაზრობებზე არ უნდა ეჭხობა ერთმანეთს და ბედნიერები. ანუ არ დავეთახები, ჩემი აზრით არსებობს ესეთი ფორმულა, რომ იყო კარგი შეყვარებული, თუნდაც ის ჭხობიც, ეს ყველაფერი, ანუ მიდის იქამდე, რომ ურთიერთობა რაღაც სხვა ეტაპზე გადადის. ერთმანეთს გაგება არის ჩემი აზრით ყველაზე მთავარი. გაგება ნდობა ერთმანეთის და პატივის კაკინა გამდინარეობს მერეს ცხოვრება. შეიძლება მარტო ცხოვრება და მე მითხრა რომ კარგად გამოიყურება. სამზარეულოში? და არა მარტო სამზარეულოში. რომ უკვე ბავშვობელობით და შესაბამისად უკვე რაღაცა ახალი ეტაპი იწყება ჩვენს ცხოვრებაში. შემდგომ უკვე იქნება ეს შეიძლება საუზმე ოთახშიც მივართვა და მანაც მომართვას არ ვიცი.
ათასი ერთხელ, მაგრამ ჯერ მაინც რაღაც დილით რომ დგები, საუზმე გამზადებული ხვდება და ასე შემდეგ. დილით ადგომოთ ასე წახს 2 საათზე რომ დგება. კარგი, ვეკ. ცოლქმრის ურთიერთობაში პირველ რიგში რაც აუცილებელი არის ნდობის ფაქტორი. ნდობა თუ არ იქნება ორ ადამიანს შორის, ან ვერ იცხოვრებს ერთად და ალბათ ურთიერთობაც გაუფუჭდება და იქ სიყვარულზე უკვე ზედმეტი ლაპარაკი. უნდა გაიმრავალფეროვნონ ცხოვრებას რა, რაღაცა სიახლეებით, სიურპრიზებით. აი ამ ეტაპზე ჩვენ ცხოვრებას შვილი გაიმრავალფეროვნებს. ესეთი პატარა კამათი, როდესაც ხდება, უნდა ვიცოდეთ დათმობა ხან ერთმა, ხან მეორემ უნდა დაუთმოთ ერთმანეთს. შეიძლება ორი გდები და ეს ძალიან დიდი ხანი უნდა რომ შევხვდეთ. ურთიერთგაგება. ორთიერთგაგება.